დღემშვიდობის ძვირფასო თანამემამულენო. დებო და ძმებო, შვილებო, მამებო, მოგმართობთ ყველას. ვინც გვაკვირდებით, იცით, რომ ჩვენ ვიყავით გუშინ ისე უფლის ციხეში. რა თქმა უნდა, დაგვახვედრეს მომზადებული დაცვა, შინაგან საქმეთა სამინისტროდან დაცვა და კატეგორიულად იყო გადაწყვეტილი, რომ ჩვენ არ შევეშვით. თუნდაც ფული გადაგვეხადა. და ჩვენ თვალწინ მთელი მსოფლიოს მოქალაქეები შედიოდნენ უფლის ციხეში და არ გვიშვებდნენ ჩვენ. შენდობა ვთხოვ უფალს. თუ რამე ზედმეტი მოგვივიდა გუშინ, რაღაცა გადავაჭარბეთ, მაგრამ კი არ გადავაჭარბეთ, უკვე ყოველგვარ ზღვარს გაცდა ფარისევლების და წიგნობრების ერთობა ქრისტეს უფლის გაყიდვაში. რადგან ჩვენ თვალწინ იყიდებოდა ქრისტე სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ისე რომ საკუთარ ერს გვაყურებიეს როგორ ყიდიან. რა თქმა უნდა, ჩვენ ერი არ ვყიდით. ამას ყიდიან ზუსტად იმ მსოფლიოს ახალი წესრიგის შემქმნელების მიერ დასმული მთავრობები და მათ მიერ მოგონილ კანონებს უფლის გაყიდვაშიც რო დაემორჩილებიან. ზუსტი ამის მაგალითი ნახეთ, მაგალითი კი არის, ზუსტად სახეზე არის ბაბილონის მეწავი. დგას და უფლის სახელით ყიდის ქრისტეს. იქ გაისმა ასეთი საუბარი, რომ აბა რა ვქნა ძეგლს ხო მოვლა უნდა და ასე შემდეგ. ძეგლი აქამდე მოვიტანეთ. ანტიკური ხანიდან დღემდე მოვიდა. ჩვენ ქართველებს ზოგადად, ქართველებს საქართველოში ვინც ცხოვრობს, გულისხმობ ყველას ამ შემთხვევაში, მისი დაანგრევა რო გდომებოდა, აქამდე ვინ მოიტანდა ძეგლს, მაგრამ ყოვლა უნდა და სიმბოლურად, რა თქმა უნდა, შეიძლება რაღაც მიზერული თანხა იქ დაცვა რო დადგება თუ დამლაგებელი ვიღაც, ამისთვის რაღაც თანხა, ეს სიმბოლურს ვიძახი. თუმცა პირადად მე მამის საჯაფარაშვილს რო ძალაუფლება მქონდეს. არც ერთ სიმბოლურ ფასადაც არ გავყიდი არაფრით ქრისტეს და სახელმწიფოს უნდა გქონდეს ყაზინას იმდენი შემოსავალი, რომ შეძლოს შენახვა ამ მეტად საკრალური ჩვენი სულიერი მემკვიდრეობის. ვამბობ, რა თქმა უნდა, კულტურმიც, მაგრამ ეს თვითონ მუზეუმის დირექტორმაც აღიარა, რომ ეს არის ბევრად განსხვავებული და დიდება უფალს. მივცემ თავს საშუალებას გითხრათ ერთი რამ. 15 წელიწადია უსახკაროების პრობლემა, ანუ ბანკები, მებახშეები რო ასახლებენ, ამას დავსდებდა, რომ მიცნობ მეტნაკლებად, რომ თავგანწირული ფულის საშოვნელად ეს საქმე რო არ გამეკეთებია და არ გინდა არაფრის ახსნა განმარტება. ვინც მიცნობ თუ ამბობ უბრალოდ, რომ ამ საქმეს ვებრძვი, იმიტომ რომ ხედავ, რომ სამშობლოს იყიდიან ფულით, იარაღი ბოროტის ფულია. მაგრამ ვერ შეგძელით 1000 კაცი რომ დავდგარიყავით ფეხზე. და ღმერთს ვთხოვე, რომ უფალო რა ვქნა, ითი გადავარჩინო ჩემი ერი. მტკივა ეს რომ გამიყიდეს სამშობლო, მოგვაწყვეს, ცრუმ ბოროტმა, კაცებელმა მოგვაწყუა და კანონებში შეფუთა ისეთი რამე, რასაც ქართული გენეტიკა ვერც იფიქრებდა, რომ ადამიანში თუ შეიძლება და ამხელან ხეცი ჩაბუდებულიყო, რომ გადახდილზეც კი გამოესახლებია. და ვერ შევიკრიბეთ, ხედავთ და ვერ ხვეწე უფალო, გემუდარები გზა მაჩვენე. საიდან დავიწყო, რომ შენთან ჩვენ თლიანობაში შევძლოთ ამ ბოროტის დამარცხება. უკაცრავად. უფლიდან მოგვეცა ზუსტად კარნახი.
უფლის სიხიდან დაიწყეთ. ეს არის გასაღები, რადგან რა ჩემი სახელია მოსატანი და რა შენი უფლის სახლი გავიდეს. და თუ ჩვენ ამას დავუშვებთ, ან ჩვენ სახლებს როგორ დავებინოთ. ამიტომ არც ერთმა არ იფიქროთ, იქ ვინც მოვალთ იმისთვის, რომ ჩვენი გულისწყრომა, რაც გინდა გაარქვით, პროტესტი, უსამართლობის წინააღმდეგ, არა, როარ გავჩერდებით, მამისასთვის მოდიხართ, არა? უფლისთვის მოდიხართ. უფალს ყიდიან და სიცოცხლის გრძნობა უნდა მოგიყვანოს იქ. ადამიანები. ამიტომ, ბოდიში ერთი წუთი, ამიტომ მე დავამთავრებ ამ წუთში. ამიტომ ეს ბრძოლა არ გაჩერდება. გუშინაც უფალს ვთხოვეთ, დავრჩეთ დღეს. არა, გამოსაფხიზლებელი კიდე ბევრია და ჩვენ ამ შენობიდან, სადაც ამ წუთში მე ვიმყოფები, ჩვენ ვიმყოფებით, რომელიც იმ ურია მასონს, ზუსტად იმ ახალი წესრიგის შემქმნელს, რომ ჩვენი მამაცობით, ჩვენი გმირობით, სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით, ამ კანობით წავართვით, ამ წუთში და ვიმყოფებით, აი ეს ერთი ოთახი გავარემონტეთ, ვიცვალეთ, ყველამ რაღაც ჩვენი წილი გავიღეთ და აქედან ვიწყებთ მორწმუნეთა აღწერას. პირდაპირ გაგებით მორწმუნეთა. ის, ვინც დაზომბირებული მრევლია, იმას არა. მასეთი გუში მოვიდა ჩვენთან. მე მრევლი ვარ ამ აზრისო. და უბრალოდ მე შემწყებოდა საერთოდ რომ ეთქვა ეს რომ წყობილიყავი. მრევლს პროტესტი არა აქვს იმაზე, მისი წარმომქმნელი ერი რიგში დგას, ფულს იხდის იმისთვის, რომ უფალთან სალოცავად მივიდეს. და რანაირად არ ეცადნენ, რომ განემარტათ ხან ისე, ხან ასე და პირდაპირ დამისვა კითხვა. თქვენ ვისი მრევლი ხართ, ეგონა შემეშინდებოდა. და პირდაპირ თქვით, დიდება უფალს მამა ნიკოლოზ მაკარაშვილის. ბერის, რომლის თავმდაბლობა, უფლისადმი მორჩილება და სიყვარული, მე არ ვიცი სამყაროს რა უკიდეგანო დონემდე მივიდა. და ჩვენთვის მაგალითი ზუსტად როგორი უნდა იყოს მორწმუნე, ღვთის კაცი თავისი ცხოვრებით გვაჩვენა მამა ნიკოლოზმა. ამიტომ არ ვმალავთ და პირდაპირ ვლაპარაკობთ. ჩვენ წმინდანების მრევლი ვართ. მე მამა გიორგი ბასილაძის მრევლი ვარ, ამას სიამაყით ვიტყვი. მამა ნიკოლოზ მაკარაშვილის მრევლი ვარ. ამას სიამაყით ვამბობ. და გიწევთ ყველა მორწმუნეს, დიდება უფალს, რომელიც დაფარულშია და ძალიან ბევრია. ყველა მორწმუნეს აქ ჩვენ ვიწყებთ აღწერას და ვემზადებით უფლის ციხეში, დიდება უფალს, უფალი არ იყიდება და ეს საშინელი ცოდვა, რაც ერთს გვადებს და მოთმინებით ვიტანთ, ეს უნდა შეწყდეს. მოგესალმებით მეგობრებო, გუშინდათ დღეს რაც შეეხება, მაგას მოკლედ დავხსნერ და რა იყო, რომ ტაძარში თვითონ როცა ვეკითხებოდით შესვლა რაგერს, მეუბნებოდა, რომ ტაძარში უფასოა მისვლა, მაგრამ საიდან უნდა მივიდეთ, როგორც კი ამ კითხვას დავსვამდით, მუზეუმის მხრიდან, სადაც გადასახდელია ფული, ნუ პირობითად 15 ლარი იქნება თუ სხვადასხვა, ასევე გვაქვს შეღავათებიო კონკრეტულ პირებზე, მაგრამ ტაძარში უფასოდ ვერ ვიყო. აქედან გამომდინარე არის დასკვნა. შენ თუ იუდას კასას გვერდს ვერ აუვლიდა ტაძარში სიწმინდესთან პირისპირ გულწრფელად, რაც გინდა შენ გულის სიღრმეში ლოცვიდან გამომდინარე იმოქმედო, იმას ვერ აღასრულებ იმის გარეშე, რომ ფული უნდა გადაიხადო, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ შუამავლად გიყენებენ მამონას, რომელმაც დაიმონა კაცობრიობის უმრავლესობა. შესაბამისად, ადამიანი სიტყვაზე ვამბობ, რელიგია, პოლიტიკა თუ სხვა დანარჩენი რაც უნდა სფერო იყოს, რაც აგებულია მხოლოდ ფულის ჭალებში სიყვარულზე, რაც ყველაზე დიდი სიმახინჯეა სულიერი სინამდვილეში, ეს იმას ნიშნავს, რომ ისინი ეშმაკს ემსახურებიან და რა ღმერთს, ჭეშმარიტებას, რომლითაც როგორც ერი უნდა მოიმართოს, ასე უნდა გათავისუფლდეს მთელი მსოფლიო. ამის მერე, რომ სიტყვაზე ვამბობ, საპატრიარქოში მღვდელი გამოვა და იქ ადაგებს იცით რა, ქრისტია სიმართლე, ქრისტია ჭეშმარიტება, გზა, ცხონებისა და გასაღების ამოთხისაო, ის უბრალოდ საუბრო სპირით
მაგრამ როგორც ქრისტე გვეუბნება, მოქმედებაში თავისივე თავს ამხელს, რომ ის არ არის ისეთი, როგორიც უნდა იყოს, რადგან მღვდელი თავისი ცხოვრების წესით სამაგალითო უნდა გახდეს ჩვენთვის, რათა მივბაზროთ რა გაგებით, რომ გლახაკი უნდა იყოს ღვთისა და არა ზიზილპიპილოებში,ავლადიდებაში, ოქროვერსში მოკაზმული, რითაც აქეთ იყალიბებენ რა არის მორალი და ზნეობა, როდესაც პარალელურ რეჟიმში მიწა იყიდება, წყალი იყიდება, სულიერება პირველ რიგში ხო იყიდება და იყიდება, ანუ დაგცემენ უმდაბლეს დონეზე, თუ შენ მათ მიეკეთლი, ასე ვთქვათ, არ დაიწყე ფიქრი, აზროვნება ჩვენ თავი მხრებზე რის გამო გვადგას, მარტო იმისთვის ხوار, რომ ჭამოთ, სვათ დავიძინოთ. პირველ რიგში უნდა გამოვიძიოთ ჩვენი თავი, დავიწყოთ ახლა სწორეს რა არის სიმართლე, რა არის ტყუილი, ჩვენ თუ ვერ გავიჯნავთ ამას სიკეთესა და სიცრუეს შორის რა განსხვავებაა, სწორედ აი ამის გამო იუღება დღევანდელ დღეს ჩვენი ერი, გარკვეულწილად ეს ერის დიდი ნაწილის ბრალიც არის, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ არჩევანსი აძლევ და ირჩევ არასწორს, მიდიხარ ალოცინებ არასწორ, მოქმედებ არასწორში და თან ამ ყველაფერზე ქრისტეს მანტიით ფუთავ, ეს იმას ნიშნავს, რომ შენ ხარ ფარისეველი, რომელმაც თავის დროზე ქრისტე აცვა თვითონ ჯვარს, მღვდელმთავრებმა, მწიგნობრებმა და ბრბო და ბრბოში გულისხმობ ისეთ კატეგორიას, რომელიც საკუთარ თავს გაურბის ყოველი დღის განმავლობაში, ზოგი ალკოჰოლით სიტყვაზე ვამბობ, ზოგი ნარკომანი, ზოგი სხვა დანარჩენი და ესეც კი თავს მოგვახვიეს. და როდესაც საუბრობთ პოლიტიკაზე კიდე და ვამახვილებთ ყურადღებას, რომ იცი რა, 33 წელი ამას სიმბოლურად ვამბობთ, იმიტომ 33 წელი ქრისტეს ასაკია და ესე შემთხვევით არ ხდება, რომ შევარდნაძიდან მოყოლებული გვაზის ისეთი ხალხი, ჭყალებში ხალხი თავზე, ვინც გლობალისტებისგანაა პირდაპირ შემოსული ჩვენთან და მათ უხდიან ფულს, ნაწილი დაკომპრომატებულია, ნაწილი შეშინებულია, ნაწილი თვითონაა ხარბი და უმრავლესობა მათი ზედაეშელონების არის სოდომ გომორისტი, აი აქედან იჭერენ ამათ სინამდვილეში რომ იცოდეთ. ეს ჩემი აზრია და მე დარწმუნებული ვარ მაგაში რომ ეს ასეა. თქვენ გინდა იჭერეთ, გინდა რა, ეს უკვე თქვენ უნდა გასაზრდოთ საკუთარ თავში, მაგრამ რატო ვამბობ მაგასაც აგესე. სხვა დანარჩენ შემთხვევაში გამონაკლისების გარდა თუ შენზე არ აქვს რაღაცა სამამხილებელი და სამხილებელი რითაც გიჭერს ეშმაკი, იმ შემთხვევაში ვერ დაგიმორჩილებ და შენ იქნები გულწრფელი პირველ რიგში შენს თავთან და ადამიანი, რომელიც სიტყვაზე ვამბობ, ყოველი დღის განმავლობაში ცრუობს, ორპირია, პირფერია და გესაუბრებათ ისეთ თემებზე, რომ თითქოს და ეს არის ის ნამდვილი ცხოვრება და რო კითხავ, რატომ ხარ ამ დღეში, იმიტომ რომ ყველა ასეო, ასე გიცნეს მოკლედ და ყველა სად არის, იმას ხონდა დაუფიქრებ, სინამდვილეში ყველა იქ არ არის, მაგრამ პირობითად ამბობს, ყველა იქ არის და სად არის ის ყველა? ის არის ჭაობი, რომლებში რაც მიგვაძლევს უცხრულისკენ და თან ამ ჭაობს გვისაღებენ თავისუფლების სახელით და თავისუფლება მდგომარეობს საკუთარი თავისუფლებაში და აღვირის ახსნა და ნებებზე გადაშვებას ხედავთ ირგვლივ ყველგან. ამიტომ თუ გვინდა პირობითად ვამბობ, თუ თორე ეს ისედაც მოხდება ვერტის მანდლით, რაც დაწერილია ეს არც ხდება არავის, მაგრამ ჩვენ თუ გვინდა მოვიმართოთ სწორად, ღირსეულად და ვიღოთ ჭეშმარიტი მამული შვილები, იმ შემთხვევაში შენება უნდა დავიწყოთ საკუთარი თავიდან, განწმენდა და შესაბამისად აი ესეთი ერთობა და მთლიანობა, როგორც კი მოიმართება ერის ხერხემალში, იმას მე ვერანაირი წერი ვერ დავიმარცხებ და მით უმეტეს იზღურება, რაც საერთო ჯამში ამწიფებს ახლა ანტიქრისტეს. ანტიქრისტე რა არის თვითონ ქრისტე არის ჭეშმარიტი სიტყვა და იმის საპირისპირო ვერსია, ანუ სრულ სიტყვა, ადამიანი, რომელიც საკუთარ თავს არ ეკუთვნის, ადამიანი, რომელიც სრულად გადაღამის განმავლობაში, ადამიანი, რომელიც უზნეობას ასახებს ზნეობაში და რაც არაადამიანურია, იმას გახდოს თავს. ანუ ეს იგივე პოზიცია, რომ აი სიტყვაზე ჩვეულებრივად და იმის ამოყირავებულ ვერსიას ხედავდე უმრავლესობაში, უკუღმა დადიოდა. ის თავების უკუღმა მოხსეული და აი ასეთი პირები, რომლებსაც უყურებ თვალებში და გადავეცხილ თვალებს ხედავ და გესაუბრებიან, რომ იცი რა, შენ არ გავხარ ჩვენო, იმიტომ რომ შენ საერთოდ სხვა ხრიდან აზროვნებო და შენ ხარ გიჟი ამას გეუბნებიან, როდესაც ნათლად ჩანს ყველაფერი, რომ ჩემი აზრით ბოლო ჟამისეულ პერიოდში ვარ, აპოკალიფსურ და ეს რას ნიშნავს, რომ აპოკალიფსი ბევრს გონიათ, რომ სრულდება ყველაფერი, კი არა, სრულდება სინამდვილეში გამოცხადება გამჟღავნების არის და ეს სიახლე ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რუსთაველში დავბრუნდეთ, ანუ იმ ქრისტეს ნამდვილ ცნობიერში, რაც გენეტიკურ კოდშიც კი გვიდეს, არა და სული ხო თვითონ გვეუბნება სიტყვა სულ ვარ, ანუ მარადიულობაშიო და ჩვენ თავს თუ ფერიცვალების პოზიციაში არ გადავდით,
იქამდე ვიქნები ღორის მდგომარეობაში და ღმერთმა ქნას რომ თითოეული ქართველი რაც ქრისტეს ნიშნავს და თქვენი შეგნებულად ვიმეორებ ამ მესიჯს, რადგან თითოეულ უჯრედში გაგვიჟდეს ეს სწორად, რომ ქრისტეს მოსავალს ნიშნავს, მოსავალში თვითონ ვალი გვაქვს, იგივე მომავალთა და ის ვალია, ის ესტაფეტა, რაც წინაპრებმა გესწავლათ გადმოვხსნეს, რომლებზეც ვამახვილებ ხოლმე ყურადღებას გმირები არიან და რა თქმა უნდა გმირი ხარ, როდესაც შენ სული დახორცამდე გიყვარს ღმერთი სამშობლოდ ადამიანი, იქ ავტომატურ რეჟიმში უკვე შენი და გმირი ყალიბდება და აი ესეთი გმირთა ქვეყანა უნდა გადაიქცეს ჩვენი ერი და ვიხელმძღვანელოთ ქრისტეს ცნებებით. Როდეში ერთი წუთი ორი სიტყვას დავამატებ კიდე გულში ჩვენი იქ რომ საპატრიარქოს შევეხეთ და პატრიარქს ასეთი ის წამოვიდა იქ ერთ-ერთი მრევლი ვარ რომ თქვა იმ კაცისგან რომ თქვენ იეღოველები ხართ და მინდა გამომარტყო თქვა იეღოვა სუსტად ყველაზე საშიში რელიგიაა ეს მსოფლიოში. პირდაპირ ვაცხადება მას სამწუხაროდ ჩემ საკუთარ ოჯახში ჩემი და დედა ჩემიც იეღოვას მოწმენები არიან. პირდაპირ ვამბობ ამას. არ ვალავ დიდება უფალს იქაც ისე გააკეთა რომ ჩამეხედა ჩემი თვალით მენახა საკუთარი ოჯახიდან გამომეტანა დასკვნა თუ რამდენად საშიშია ეს რელიგია. რელიგიის მიმდევრები, რომელსაც ეუბნებიან, რომ პოლიტიკაში არ ჩაერიო, არ არის საჭირო. უსამართლოზე ხმა არ ამოიღო, არ არის საჭირო, თვალი დახუჭე, რომელ მართალს ემსახურებიან. და საერთოდ სამეფო დარბაზები რო აქვთ. ვინ არის მათი მეფე? კითხვა მაქვს მათთან, ვინაა მათი მეფე? ყველაზე დიდი ბოროტება თუ რამე არსებობს დღეს, ვამბობ, ეს არის ამ სექტაში სამწუხარო. მე ორივე მიყვარს, დედაც, ქვეყნიერებას მირჩევნია. დედამიწის ზურგზე უფლის გარდა ვამბობ, შვილებსა და დედა მიყვარს. რა თქმა უნდა, ჩემი დაც მიყვარს. დედა ჩემი შეცდომაშია შეყვანილი და არც იცი საწყალმა რას წარმოადგენს. მაგრამ ჩემ დას რამოდენიმე წლის წინ ვხარი, რომ მე ბიბლიას ვიკვლევ. შენ რო იკვლევდე თვითონ და შენ აზრებს რომ მეუბნებოდე, ან თავისუფალი იყო ჩემო და ორს გამოყვები სადაც კიდევ შენ რასელის გამოკვლეულ ბიბლიაში თავისებურად რო გამოიკვლია იმაში ვერ გამოყვები როცა შაბლონი ჩარჩო მოქცა ჩაგისვა ტვინი და როცა საქმეზე რამეზე მიდგა ადამიანურზე ყველგან თავიანთი კანონებიც დაარღვიეს ეს ჩემი თვალით ვნახე და არა მარტო მანდ ჩემ ოჯახში ძალიან ბევრგან და ზუსტად ეს სიტყვები თქვი მაშინ დადგება დღე ახლა რომ უწყინარებით გამოიყურებით ვიტო იარაღი რო გითხრა მინ თქვენმა დამზომბირებლებმა ვინც ამ ზომბებად გაქციათ რომ დაიჭირე იარაღი და შენ დასესროლე დედას ესროლე ესვრით იმიტომ რომ საკუთარი აზრისგან დაქცალეს არ გაგაჩინიათ დიდება უფალს ვამბობ მადლობა მაგისთვისაც რომ საკუთარი თვალით მენახა ეს ყველაფერი ასე რომ არ ვართ ჩვენ არავის სექტა ერთადერთის დიდება უფალს ზუსტად უფლის სახელით ჩვენი წმინდანების რომლებიც მრავლად არიან და უკვე დედამიწაზე არიან აქ არის ამბროსი ხელაია დიდება უფალს სული ჩემი უფალს ეკუთვნის და ეს მძორი ხორცი სადაც კიდე წაიღეთო ჩვენი იმ დონის მორწმუნეები და მოწამეები ყავდნენ არავის მოგონილი რელიგია არ მჭირდება და ის ძეგლი სადაც ჩვენ ვიყავით სულიერების ცენტრი ანტიკური ხანიდან მოდის ქრისტემდე ქრისტიანიერი ვართ სიამაყით ვამბობ ამას ასე რომ ძვირფასო მორწმუნეებო უფალში ერთობით საქართველოში უნდა მოვსწოთ არაფრით არ შეიძლება უფალი არ უნდა გავყიდოთ ერი უნდა აღუდგეს წინ ამ უცხოელების უცხო თესლის მიერ დაქირავებულ მთავრობებს წლების განმავლობაში რო უფალს ყიდიან მადლობა გელოდებით იალბუზის 19 ნომერში ესეც რაღაცნაირი ყველაფერი სიმბოლურია იალბუზე პეპი შედგა კი დიდმა მთებმა იწყეს დრეგაო და თან მამა გაბრიელის მოედანია დიდება უფალს ამ წმინდანებს ასე რომ ჩემო კარგებო ეს არის იალბუზის 19 სოკარის ცენტრალური ოფისის წინ
ცენტრალური ოფისი სანამ 300 არაგველებისკენ აუხვალ, გვირაბს რო გამოხვალ, დიდება უფალს გვირაბის მერე შუქი გამოჩნდა. ასე რომ აქ იალბუზის 19 ნომერში ვიწყებთ აღწერას მორწმუნეების. გავამატებ რამეს კიდე რომ ერთ რაღაცას კიდე რომ ანუ როდესაც საუბრობთ ქრისტიანები ვიყავითო, ქრისტე არ არის ზოგს გონია რომ როგორ ანუ გისმება კითხვა და როგორ და ქრისტე არ არის კონკრეტული მოსწემულობა დროს სივრცე და აგი ქრისტე არის მარადიულობა. შესაბამისად ის კონკრეტულ ვითარებაში რო შემოვიდა სხეულში ეს იმას არ ნიშნავს რომ ის იქამდე არ არსებობდა. ანუ მარადიულობაზე გვაქვს საუბარი და აქვე დავამატებ მერიან ქართველი ნაწილს გემახსოვრებათ მას აქ ასეთ რაღაცა ნათქვამი რომ ურია მასონთა იდეოლოგიის საფუძვთა მიზანია ღვთის სამება დამწერლობისა და სამება ენის მფლობელი ქართული ჯიშისა და ჯილაგის გაფართვა და ასიმილაცია რაც დღეს ხდება სოფლიო ხალხებში. შესაბამისად მათი მიზანია უფლის მამული მეგროათიშნავს მე მოვალს დავბრუნდები ანუ და საქართველოს საფრთხო მისია ჩაანაცვლოს ივრითის მოსახლეობითა და იუდეველური ანტიქრისტიანული რელიგიით. და ეს გეგმა შეწყდება და ამოქმედებულია ჯერ არა შეწყდება იმ შემთხვევაში როგორც კი ღმერთი გამოაჩენს ძალას. აი ამისკენ მივდის მთელი უბრალოდ გამოგვიძების წინა პერიოდში ვართ, მაგრამ ეს წინა პერიოდის ისე ჩქარა არის ამოძრავებული რომ ყოველდღიურ განმავლობაში მოვლენები ისე რეაქტიული სისწრაფით ჩქარდება და მიდის ხოლმე წინ რომ ბევრ რაღაცაზე გვჭირდება დაფიქრება და პირველ რიგში რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ადამიანისთვის ეს არის ის რომ ადამიანად ჩამოყალიბდეს საკუთარ თავში და დავეხმაროთ სხვებს რათა განთავისუფლდნენ და ჭეშმარიტად მოიმართოს ზედა იმისთვის რომ განვახორციელოთ სულიერი მისია რაც ჩვენს შიგ თავში დევს და რისგან გამომდინარეობს მოვლენილი ვართ ამ ყველგან. ერთი რამ კიდე აქ უნდა მოვიდეს ადამიანთა კატეგორია ვისაც შეუძლია ყველაფრის უარყოფა. აღიღე ჯვარი შენი მია თუ ყველაფერს არ მოიწევდი მიატოვებო კალიბრულება და მე არ გამომყვებიო არ ხარ მართალი დია ყველაფრის დათმობა უნდა შეგძლოთ უფლის სიხმარული და შიში აუცილებლად აი ასეთი ადამიანები უნდა შევიკრიბოთ ვინც იცის რაც კაცთათვის შეუძლებელია ის ღვთისათვის შესაძლებელია მაგრამ მე მოვუწოდებ ჩემ ერს, რომელიც შინაგანად თუნდაც მიძინებული ცუქის უდიდეს სიყვარულს ატარებს გამოღვიძებისაკენ. ეს არის სულიერი ბრძოლა და ქართველმა ერმა უნდა აიღოს საკუთარი მისია ხელში და მიიღოს მონაწილეობა სულიერ დიდგორში. ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვეთ, იმიტომ ჩვენ მარტოები არა ვართ. ჩვენ ზურგს უკან დგანან წმიდა ძალები, ჩვენ ზურგს უკან დგას უფალი, რომელიც გულთან მდგომარეობით განგვიკითხავს, დოსტოევსკის სიტყვებს მოვიშველიებ. აი ზუსტად აი ეს ბრძოლები არის როგორი სატანა ებრძვის ღმერთს და ბრძოლის ველი გადის ჩვენს გულებში. ქართველებო, დავდგეთ ერთად და ჩვენ აუცილებლად მივაღწევთ გამარჯვებას. ეს არის ჩვენი გამარჯვების. იმიტომ რომ როცა ვიქნებით ქრისტეს მხედრები, სულთა ბრძოლის დროს სულონი ვერ გაიმარჯვებენ, მხოლოდ სულიერნი გაიმარჯვებენ. მოგიწოდებთ შევიკრიბოთ და გადავწყვიტოთ ერთად რა გზით დავძლიოთ ბოროტი, რომელიც დღეს ცდილობს უკვე დაწყებულია ეს შიგნით ეკუმენიზმით იბრძვის, ერში ევროსოდომური გზით იბრძვის. მე 23 წლიდან ვიმყოფებოდი ტაძრებში და როცა ეკლესიამ საპატრიარქომ მიულოცა სოდომური გზა ქართველ ერს, რომლებიც იყვნენ ამ გზაზე, მაშინ დავტოვე მხოლოდ ტაძარი. ამიტომ არ დაუშვათ ისე როგორც უკრაინაში, აქაც ხდება იგივე. იქ დგას ხალხი, რომელიც ხვალ აუცილებლად ტაძრებს დაგვირგვევს და ჩვენ ხედავთ უკრაინაში სატანა როგორც ის უკვე ტაძრებში, იგივე მდგომარეობა იქნება აქაც. ამიტომ დღეს თუ არ დავიწყეთ ბრძოლა, ხვალ შეიძლება საერთოდ
გავქრეთ როგორც ერი. მოგიწოდებთ გამოღვიძებისა. ერთი რამ მინდა თქვა ზუსტად მარიხის ხმაურები ამ წუთში რო თქვა რომ აი ქართულთა გულებში ზუსტად ეს ღვთიურობა არის აი იქაც კი მუზეუმის თანამშრომლებში და თვითონ დირექტორში და ის ადამიანები ვინც მთელი დღე ცდილობდნენ თავი გაემართლებიათ ქართველის გულს ხედავდი სულიერად და დაგნეულია, შებოჭილია, ბორკილებშია, რაკნას არიცი და კაცმა პურ მარილი დიდება უფალს, მადლობა ამისთვის გასპაროვს, მოგდიტანა, შიგნით უფლება არა აქვს მას, იმიტომ რომ სხვა უწყვიტავს როგორ მოექცეს, მაგრამ გარეთ რა ადამიანიც არის შინაგანად, გამოავლინა ადამიანმა. ყველა ასეთები უნდა ვიხსნა გაუცილებლად. ის დაცვა ვინც დააყენეს 500 ლარში რო დგას, 500 ლარში. იმაშიც ერთმა ისეთი სიტყვა მითხრა დიდება უფალს, ხელფასი არ წვიტავსო მითხრა, კაცი უნდა იყოს ჯამაგრის დათარგმნაშიაზის მომიყვანა. იქაც ადამიანი გამეხარდა რომ ნახე. მე თუ ცოტა ზედმეტი მომივიდა შემდობას ვითხოვ, მაგრამ არა ძმებო. ყველანაირად ვეცადეთ სიყვარულით აგვეხსნათ თქვენთვის რატო ვიგრძვით. ეს სიყვარულით უნდა გავაკეთოთ და ერთი რამ მინდა უთხრა ყველას მთელ მსოფლიოს. დიახ, მამა ნიკოლოზი უსაზღვრო სიყვარულით დაგამარცხეთ. უსაზღვრო, იმიტომ რომ ბოროტება უბრალოდ როგორ გითხრათ, შეცხვება, გაქრება, ვერ მოიკიდებს. ეს იმდენად უსაზღვრო იქნება ეს სიყვარული. არავინ ჩვენ არ გვეჯავრება, ბამბო, არც ის იეყოველი, არც 50-იანელი, არც ბუდისტი, არც იუდეველი. არავინ არ გვეჯავრება, ჩვენ აბსოლუტურად დედამიწის ზურგზე. ადამიანი ღვთიტას ხატად შექმნილი გვიყვარს და ამ სიყვარულიდან გამოდივართ, რომ დედამიწაზე ერთი ადგილი მაინც იყოს, ამ წუთში ყველგან ყიდიან ქრისტეს, რომ არ იყიდება და ზუსტად ეს სოფლიო ნაკრძალად უნდა გამოცხადდეს, კრძალივით უნდა ვიაროთ ამ უფლის ბოძებულ ღვთისმშობლის წილხვედ ქვეყანაზე. იალბუზის 19 ნომერში იწყება მოწმუნეთა აღწერა. თვითონ საქართველოა სახარებო.